الحمد لله رب العالمين الصلاة والسلام على رسولنا محمد وعلى آله وأصحابه أجمعين السلام عليكم ورحمة الله وبركاته الحمد لله تدبى الله رمل استقلو كده ارت عرسكيوس موسى كده ارت خل და სები გაგვიხდა მის სახლში. შეკრება და მისირ წმენის შესახેფ ახალი rameების შესწავლის უნარი რომ მოგცა. შესწავლის სურვილი რომ მოგცა. ამისთვის უზენაეს ალლაჰ სუბხანუ ვათაალას უსაგრღო მადლობა. ჩვენ ვაგრძელებთ ყოველ wir ew lektsieps hadisebis kanxilvas va chveni dziritadi hadisi iqo chuan alay salatu ve salamis citqebi sadats igi bzanebda rom sadats arunda iqo allahis geshinodes toki rame shegeshleba da tsodwas chaiden mis kasabatileblat mis gadasazonat აუცილებლად მოbrunდი და სიკეთე აკეთე რადგანაც სიკეთე ჭარბობდეს უკეთურებას რადგანაც კეთილის ძლებდეს ბოროtsc და ადამიანთან მიმართ კარგი ზნეობა, კარგი მორალი გამოავლინეო წინა ალლაჰის შუამავლმა სალლა ლაჰუ ალეჰი ვესალემ ამハدس კან მიხილავთ უკვე მე რამდენე ლექცია და კიდევ რამდენიმე ლექცია გაგצלდება, იმიტომ რომ ამハდეში საკმაოდ ღრმა და დიდი სიბძნია ჩადებული. ამハდეშიდან საკმაოდ ბევრ რამეს სწავლობთ. შუა მლალი ისლამ უსალამისハდისი ერთერთი ნაწილი იყო, ეხებოდა ცოდვის ჩადენის შემდეგ სიკეთის კეთებას, რომელიც იმ ცოდვას იმ ცოდვის გამოსასყიდი იქნებოდა. რომელიც იმწოდვას გადაფარავდა, გადაწוניდა და ალაჰის წინაშე ატიების მიზეზი გახდებოდა ჩვენს მიერ ჩადენილი სიკეთები. ჩვენ ვისაუბრეთ ძინა ლექციებში, რომ სიკეთის სხვადასხვა სახელები არსებობს. ერთ-ერთი სიკეთე ერთ-ერთი სახელობა არის მონანიებაც, თევბეც რომელიც გაგვწმინდავს ჩვენ იმ უკეთურების მიერ დატოვებული ლაქებისგან რომელიც სამარცხინოა ჩვენს სულიერ ცხოვრებაში უზენაესმა ალлахმა სუბხანუ ვა ტაალამ ყოულა ჩვენგანი გაგვწმინდოს საკავში უკეთურობებისგან და ღვთისサხურებები ზოგადად ღვთისサხურებები ადამიანს განწმენც чуდი საქმეებისგან ეს სახურებები ალლაჰის სინაშე მიზეზი ხდება ჩვენს მიერ ჩადენილი ცუდი საქციელის ჩვენს მიერ ჩადენილი ცოდვების პატიებისა და ამათგან намаზ გამორჩეული და განსაკუთრებული ადგილი უჭიროს დღესそれ ზირითადაт намаზე უნდა ვისაუბროთ ინშა ალлах امام أحمد طاووس مسندشي ابو الدرداء رضي الله عنه اسكان قد روم سمعت رسول الله صلى الله عليه وسلم يقول من مويس منه اللهي شو ماولس كان روم يغي من تواده وِنْسْ ابدس سايغبس فَأَحْسَنَ الوضوء دَا ძალიან კარგი ფორმით შეასრულებს ამაბდეს. რაიგული შეובה კარგი ფორმით, სუნნეთებს მის წესებს რომ დაიცავს. გულის ყურით შეასრულებს და არ მიასამშაბათებს. ასეთი ფორმით ვინც აიღებს აბდეს. მაგალითად, აბდეს შესახებ ერთ-ერთი ჰადისია ასეთი გადმოცემული რომ შუამავალალე ისლამი მასიახი შემჩნია ზოგიერთი საჰაბეები, რომლებიც აღდგეს აღების დროს, ფეხებს რომ ივანდნენ, ფეხის კოჭები ნახევრად შრალი რჩებოდა. ანუ კარგად არ იბანდნენ. და შუამავლისათვის ალესლამა, "ვაი, აخيرეთში იმ კოჭებს? ვაი, აخيرეთში იმ კოჭების ძღესო." ეს იყო მათთვის გაფრთხილება შენიშნა, რომ ფეხები ლამაზად უნდა დაიბანოთ და კოჭებიც ჩათვლით უნდა დაიბანოთ აღების საღებისთ. აი ასეთ რამებზე ყურათღების გამახვილება გულისხმობს აბდესის კარგი ლამაზი ფორმით აღებას და ქომალალისათვის ლამათქვა من توضأ فأحسن الوضوءه وينت აბდესია იღო და ეს აბდესი სრულყოფილად აიღო ثم قام فصلى ركعتين او اربعا ثم تقدم ادგა და ორი მუხლი ილოცა an 4 ანო, ნახيله намаზას გვარი არ აქვს. მინიმუმი 2-ია იმაზა ზევით შენს გულს რამდენიც უნდა შენი გულსული და გული რამდენიცაც გაძღება იმენ ზილოცო. يحسن فيهما ط آمორმალოც ორ მუხში კარგად შეასრულებს يحسن فيهما الركوع و خشوعه და ამლოცვაში რუკუას სრულ ყოფილით შეასრულებს. ანუ, როდესაც რუკუანზე მოიხრებით, ჩვენი შეხეული იატაკის პარალელურად უნდა იყოს. სრულად უნდა მოიხაროთ. არც დამეტარი ძირს დახრილი და არც დამეტარი ნახევრად წელში მოხრილი. სრულად შეასრულებს. ველ ხუშუა, და ხუშუ სად სრულად დაიცავს ხუშუ რას გulis ხმობს, ხუშუ არის თის მოშიშება როდესაც ჩვენ намаზევთ გავართ ალლაჰ სუბხანუ ვათა алаს წინაშე რომ ვიმოწფებით ესრონ გაცნობიერებული გვაქვს ჩვენ და ჩვენი ფიქრებით ზევით ქვევით არ დავფრინავთ რომ ვაცნობიერებთ ალლაჰის წინაშე ვიმოწფებით და ალლაჰ hiçვენ გვხედავს და მისშიში გვაქვს მისი პატიების იმედი გვაქვს ასეთი ფორმით ასეთი შეგნებით ასეთი განცდით როდესაც ადამიანი მოrzმუნე ლოცულობს ამ შეგნებას ამ გზნობას ეწოდება ისლამში ხუშუ ვინს რুকুასად ხუშუს სრულა ჩია სულებს ანუ ლამაზათ აბდეს აიღებს დადგება 4 ლოცავს და ამ 4-ში არიჩქარებს თავნახევრად არილოცებს ილოცებს, მაგრამ აზრი ფიქრიც ხვაგან არიქნება. ანუ მოხმეદેებსაც ზუსტად შეასრულებს. ზოგი ერთები რომ ლოცულობს, თქვა და როგორც პრინველი საკენკსკენკავს, ჩქარ ჩქარათავ დადებს ზირში, ასდებს ასდებს, ისე არიქცევა. ლამაზათო ლოცულობს. ثم استغفر الله შემდგონ. ალлах ადიებასთხოს. რადგანაც სელამს მიsvcemt намаზე რას მომბობთ სამჯერ استغفر الله استغفر الله استغفر الله მერტო გუაპატიე მერტო გუაპატიე მერტო გუაპატიეウェვეტრებით რატო чуდი საქციელი არ ჩაგვიდენია намаზე ვილოცეთ და მერე შეხვედებით რომ გუაპატიე rame დავაშავეთ ისთვის შეხვედეთ იმიტომ ვეუბნებით რომ მის საკადრის намаზ ჩვენ ვერ ვასრულებთ რაც არ უნდა ეცადოთ მაინც რაღაც ნაკლს განიცდით ჩვენ ნომას. მასრუმ შეფერება ისეთმან ამას მაინც ვერ ვასულებთ. ამიტომ ღმერთს bewevedrebით რომ ღმერთო ვილოცეთ შენს ადიდებლად, მაგრამ შენ რომ გეფერ შეგეფერება, შენ რომ გეკადრება ისეთ ჩვენ მაინც ვერ ვახერხებთ. მაინც გულში რაღაც გვეფიქრება. მაინც რაღაცას ვაკლებთ. ამიტომ ღმერთო გვაბედიე და მიიღე ეს ჩვენი მოკძალებული ლოცვა რაც მოაფერეთ რამდენიც შევლეთ და बोलो સાдисિસ બોલો შიშუამულა ისლამიც იცანებს რომ ღუფირელაહુ მას ეპატიება товариა გულწפלობა იყოს შეიძლება სრულყოფილად ვერ შევძლოთ ჩვენ ჩვენი ძდელობის მიუხედავად რაღაც შეგვეშალოს მაგრამ თუ ჩვენ ლოცვაში გულწფელი ვართ ამერთი გვაპატიებს როგორც შუამულა ისლამიც იცანებს ანუ რა ხდება? ლოცვილობთ, ლოცვა აღთისახურების ერთ-ერთი ფორმა არის და ამ ლოცვის შედეგად ჩვენ წარსულში ღვის განმავლობაში ჩადენილი ცოდვები ალლაჰ სუბხანუ ותაალას წინაშე გვეპატიება. ასვე ბუხარისა და მუსლიმის صحيح ჰადისთა კრებულებში એનეს ბინ მაalik রাদিয়াল্লাহუ ან قد <applause> مكتوب. كنت عند النبي صلى الله عليه <قمتار> وسلم ما الله شوماوالدان عليه الصلاه والسلام ومقفبودي. فجاء رجل فقال: "يرتي كازي ماستان ميويدا دا عترا يا رسول <سؤال> الله <سؤال> او الله <سؤال> شوماوالو <سؤال> اني اسبت حددا فاقمه علي." اي الله شوماوالو <سؤال>. ما საშჯელი დაويمსახური, ანუ რაღაც ისეთი ცოდვა ჩავიდინე, რაღაც ისეთი დავაშავე, რის გამოც მე საშჯელი მეკუტニス და აღასრულე იგი ჩემზე. قال ولم يسأله عنه. ჰადისის გამოცემი انس بن مالك رضي الله عنه გეუბნება რომ შუა მოალალი სალათუ და სალამს მეშთვის არ უკითხავს რა დააშავე, რა ჩაიდინე. ადგანაც ეს ადამიანის პირადული თემა არის ამიტომ ჩვენ სხვისი ნაკლის სხვისი დანაშაულის გასაჯაროებას უნდა მოვერიდოთ შუა მულა ლაჰი ისალათუ ალაჰის არც კი უკითხავს რა დააშავე რა ხან თვითონ არ უთხრა რომ მე ესა და ეს საკმე ჩავიდინე ამის გამო შუა მულა ლაჰი ისალათუ ალაჰის არ უკითხავს შეიძლებო ვიღაცა მოვიდეს ჩვენთანაც და მკითხოს რომ მე ასეთი დავაშავე, ასეთი ამბავი დამემართა და როგორ მოიქცე? რა არის ამიდან გამოსავალი? ჩვენ იმას გამოსავალს ვასწავლით, თუმცა ეს ჩვენთან ამანეთად საიდუმლო თუ და დარჩეს მეores არ უნდა უთხრათ. სხვა მარ უნდა იყოს ეს ამის შესახებ. وخدرت الصلاة فسلّم مع النبي صلى الله عليه وسلم امام اصحابი მოვიდნენ намаზის დრო და ამ კაცმა შუამავლთან ერთად ﷺ ილოცა намаზი فإلم قد النبي صلى الله عليه وسلم الصلاة قام إليه الرجل فقال ردس شوفა ليس له والسلام намаზ მორჩა ისкати წამოდგა და მივიდა ისევ მასთან فقال يا رسول الله تا უთხრა ე ალა შუამავლო اني اسبت حتى ეი Аллаჰი შუმოო ალო მე საჯელი დავიმსახური فاقم في كتاب الله და ჩემზე ალლაჰის ციგნი აღა სრული ანუ ალლაჰის ციგში რა საჯელის მეკუთნება ის მე კმაყოფილი ვარ და ნახმა ვარ რომ ეს საჯელი მე მივიღო რადგანაც ალლაჰის ცინა შე ამწოდვით царს დგომა არ მინდა ანუ ამით რა შეემჩნევა რა რა შეიძლება რომ ეს ადამიანი უკვე ნანობს თავის საქციელს ნანობს და ამ ჩობვისგან თავის დაღწევას ცდილობს უნდა რომ ჩმოიერიცხოს იგი და ადის ეს ერთერთ განსხვავებულ ვერსიაში თქვა მე რომ ეს ადამიანი ამ ადამიანმა შუა მოლალი სათო ისლამ საქმე მიაკითხა შუა მოლალმა პასუხი არ გაგცა შემდგომ намаზის დროს მოვიდა წავიდა აბდესია იყო შუა მოვალთან ერთად აბდესია იყო მანაც صلى الله عليه وسلم შემდგომ წავიდა ჯამაში намаზის სალოცავად გახყვამასთან ერთად ერთად намаზილოცა და შემდგომ კიდევ მია უთხრა რომ შუამავლ ანუ არეშვება ეძებს გამოსავალს ثم قال له და შემდეგ შუამავლ ალლაჰ ისლამ მას უთხრა აليس قد صليت معنا შენ ჩვენთან ერთად намаზე არ გილოცა ავს قال نعم მან უთხრა დიახ კი ვილოცა innallahi qad ghafaraleke zenbeke eu qal hadke şon neyse sallamun zenum u ech velat allahma şen gapatia şen icodwa allahma şen gapatia şen icodwa rato o inani ama da anu ay anu adamianin sakcieli sinanulis gulzfelobaze metqveleps sinagde şemtqveşi damalva şeçleboda რომ არ შემიტყონ და არ დამსაჯონო ასეთი საკციელის გამდენი ადამიანი. ამიტომ შუაუ ალაიჰი სალათუ ესსალამი აღარ გამოკიდები ამ საქმეს რომ რა იყო, რაchainIdne, რა დააშავე როგორ დაგსაჯოთ შუაუ ალაიჰი სალათუ ესსალამის მიზანით, რომ ხალხის დასჯა არ იყოს. მათი ანუ მიზანი რა არის ზოგადად სასჯელში მიზანი არის ასჯერში რომ ამ ადამიანმა ეს საქციელი მეორედ აღარ ჩაიდინოს. ანუ სუდის საქმის აღmkვეთობა არის მიზანი. რომ აღგვეთილი იქნას სუდის საქციელი და ეს ადამიანი, როდესაც ასეთ ფორმით რამდენჯერმე მიმართავს შუა მოლს რომ აღასრულებს ჩემზე საქმე ეს იმას ნიშნავს ეს ადამიანი მეორედ აღარ დაუბრუნდება საქმეს. გულწეთლატინანა عند دخول الصلاة السلام على المسلمين بسلام شن ჩვენთან ერთად намаზი ილოცე ჯემთან ერთად აბდესი იღე და ამ საქმის მიმართ წინანულს გამოხატავ الله سبحانه وتعالى შენ გაფათია ისაქცილი მუსლიმი ეგვიპტე ნეშნობის ჰადის აბუ უმაメსგან radiallah kadmoktsems ასევე ტაბერიც აბუ უმაメსგან გამოგხცემს იგივეში არის ეს حديث اون თამატებით ასეს წერია იქ რომ შუა მალალისラთუესალამა უთხრა მას ვე ინნაკა მინ ხათიათიკა კემა ვალადეთ કે უმუკე ფელა თუდ უჯულად შენ ამ მომენტში შენი ცოდვებისგან ისეთ ხარ ისე ხარ გაწმენდილი როგორც დედამ ქშობა ანუ ალлахმა გაფათია შენ ყველა ფი فلا تعود دا اگر داو برند اگر داو برند ایم سختیه آنو الله ماشین گپاتیه. همیتون؟ اون اگر وكان برند ایم صد باس. اگر گای میاره. و انزل الله دا آمان باوزه. الله ما سبحان و تعالیم چه موالی نه عیتی. و اقیم الصلاه طرف النهار و الزلفين من الليل إن الحسنات يذهبن السيئات يلؤتش намаზი შეასრულლე намаზე დათაქი ღрис ორ კიდეში და ღამის ახლო დროებში ჭშმარითად კეთილისაქმები განდევნის სიავებს ანუ ღрис ორ კიდეში საвах намаზი და ახşam намаზი რამის ახლო დროში იასია რომელსაც ცოტახანში ვილოცავთ ინშა ალლა ეს სამი დრო намаზი სამი დრო ამა ეჩე მოცემული მეორე ორი დრო კიდევ სხვა ეჩე ანუ ალლაჰუ სუბხანहू ვათაალამ ეს აიათი ჩამოავლინა რისთვის რომ намаზზე დადექი намаზი ილოცე რომ შენი ცოდვებისგან განიწმინდო ბუხარი და მუსლიმი აბუ ჰურირა রাদিয়াল্লাহუ عليه الصلاه والسلام ისკა გადმოგცემს რომ ალლாஹი შუა მოალმა სოლ ლაჰუ ალაიহি ვესალემ ზანა ერე ეითუმ ლაუ ანა ნაჰრ ბიბი აჰადიკუმ რას ფიქრობთ აბა ერთი დაფიქრდით რომელიმე თქვენგანის კართან დინარე რომ ჩამოდიოდეს იغتسلო فيه كل يوم خمسًا და ამ დინარეში დღეში ხუთჯერ ბანაოს ما تقول ذلك يبقي من درنهي როგორ ფიქრობთ ამ ადამიანს ტანზე ჭუჭყი შერჩება რამე დღეში ხუთჯერobanaus დინარში قالوا يقف ماو تخレス لا يبقى من درنهي شيءون مسجد ჭუჭიდან არაფერი არ შერჩება قال فذلك مثل الصلوات الخمس عام اسم گاوسیہ ხუთი намаზიო შუ ამავალმა صلى الله عليه وسلم بزنا يمحو الله بها الخطايا الله سبحانه وتعالى მი სიメშვეობით შეცდომებს აუქმებს ანუ ჩვენს დაშვებულ შეცდომებს გააუქმებს აღარ მოგკითხავს პასუხი არ მოგეთხოვება და ჰადისის განსხვავებული ერთი ვერსია არსებობს სადაც საჰაბე ასეთნაირად კადბოქცენს რომ ალლაჰი შუამალ მალიც და ვესალამა საჰაბეებს უთხრა რომ აბა დაფიქრდით ადამიანი რომელიც ყოველ დღე ტყეში მუშაობს და გასავლელ გზაზე 5 დინარი აქვს გასავლელი თელ დღის განმავლობაში ტყეში მუშაობს და ის ამ მუშაობის შედეგად ჭუჭყიანდება თუმცა სახში დაბრუნებისას ყველა მდინარეში გამოulisas ყველა მდინარეში ბანაობს და ისემოდის. ის სახში რომ დაბრუნდება ჭუჭყი მოყვება რამე. არაბית არის ჭუჭყიო. საჰაბე მოუტყრეს. აი намаზით სწორედ ასეთია. შუა მოალ ალეჰის სალათუ ვესალამა ასეთი ხატოვანი ფორმით შეدارება გააკეთა. ეფიტეტი. მაგალითი მოგცა, რომ კარგად დაუფიქრებულიყავით. დღის განმავლობაში ჩვენ ყველა ჩვენგანსაც ოდვებისგან დაზღვეული არ არის, არავინ არ არის. უცოდველი არავინ არის. დღის განმავლობაში ყველა ჩვენგანი ნებịt თუ უნებლიედ რაღაცა დიდ თუ პატარას რაღაც ოდვებს ჩავდივართ. ნუ თუ ამ ოდვებს ჩamoreცხვა არ ჭირდება. ნუ თუ ამ ოდვებს მოცილება არ ჭირდება. როგორ უნდა მოიცილოთ რომ და ისლამ უესლამი გვასტავლის намаზით ხუთი დროის намаზი დღეში წარმოგიდგენთ ადამიანს მთელი დღე მუშაობდეს ფიზიკურად თუმცა არបានაუბდეს ხელს არიბანდეს საჭმეზე მიირთმევდეს ყოველ წარმოუდგენელია მაშინ მთელი დღის განმავლობაში ჩვენ ხან თვალით ხედავთ ხან ყურით გესმის გან ჩვენ თვითონ ვაკეთებთ სხვადასხვა უკეთურ საქმებს ვეწევთ მაგრამ ამის და ბანაზე ამ ჭუჭყის გასუფთავებაზე არ ვფიქრობთ რა ეშველება ამას როგორც ფიზიკური მუშაობის შემდეგ სხეულ შირდება წვ릿 და ბანვა და გასუფთავება ისე ყოველ დღეურად ჩვენ სულ შირდება საკვები და სოდვებისგან გათავისუფლება და ამის უებარი წამალი არის намаზი. მუსლიმის ოსმან ბინ აფვანისგან კადმოცემულ ჰადისში: "அல்லாஹ் შეეომალე عليه სალათუ და სალამი იბზანებს. მენ თავੱდა აფ ახსან ალ-ვუდუე" خرجت خطاياه من جسده حتى تخرج من تحت اظفاره وينس ابدسي ايغو دا سرولتا ايغو ეს აბდესი მისის შეულიდან განიწმინდება ცოდვები და როგორც აბდესის წყალი თითებიდან წმეთავს ისე ჩამოწმეთავს და ჩამო ჩილდება მას ცოდვები ისე მოსლემი აბუ ხურაირასგან radiallahu anh შუა ალაჰის სალავატისა და სალამის შემდეგ სიტყვებს გადმოხცევს ელა ადულლukum алаმა يمჰა يمჰუ ალლahu ბიჰილ ხათაია ويرფა ბიჰი ად-დარაჯათი ხომ არ გაჩვენოთ ისეთი ხომ არ გასწავლოთ ისეთი რამ რითაც ალლாஹு სუბხანუ ותაალათ სოდვეფს ატიოფს და საფეხურს კადრს უმაغლებს ადამიანს. ბელაა يا رسول الله. იყოფებათ ეს რომ რა თქმა უნდა ი Аллаჰი გვასწავლე. قال إصبع الوضوءِ إلا مكارهي. სირთულის მიუხედავად აბდესაღება. ანუ შეიძლება ზოგიერთ გომარიობაში ჩვენ აბდესაღება გვერთულებოდეს, მაგრამ მაინც შეგבולობთ. მაგალითად ზამტრის ამ ცივ ამინდში. აბდესიავიღეთ ყველა ჩვენგანმა და ალლაჰის საქში მოведით რომ მის იქმა ყოფილება მოგვეწოვებინას შეგვეძლო გვეთქვა რომ ერთი ამ სიცივეში وين დაიღოს აბდესი შეიძლება წალი თვილი წალიც არ ქონდეს მაგრამ ალლაჰის იკვალულეთ მაინც ვაკეთებთ ამას ეს არის სირთულის მიუხედავად მაინც აბდესის აღება ვექესრეთილ ხუთა الى المساجدي და მეჩეთის მიმართულებით რაც შეიძლება მეტინაბიჯის გადადგმა وَانتِظَارُ الصَّلَاةِ بَعْدَ الصَّلَاةِ تَأَثِرِ თ намаზის შესრულების შემდეგ მეორე намаზის ლოდინი მოვიდა მეჩეთში ილოცა საღამოს ლოცვა ღამის ლოცვასაც ელოდება სხვა მეტი მიზანი საქმე არ აქვს მოხლოდ ნამაზი მოვიდეს და შევასრულო ამისთვის ელოდება. ის ლოდინის პერიოდიც მას მადლათეთლება, აფთისახურებაში ოფნადეთლება მას. ფეზა ლიકુ რიბათუ. და შუაულა ისლამი სალამა, ზანარამ აი ეს არის რიბატი. რიბატი რა არის? ალლაჰის მაყოფილების მოსაპოვებლად საკუთარი თავის ერთ ადგილას შეყოფნება. როგორც მე საზღურე თავის პოსტზე დგას და იქიდან ფეხს არ მოიცვლის. ისეთ ნაيرات სადარაჯოზე ყოფნა. თუმცა მეჩეჩი მყოფი რომელიც რომელსაც ერთი намаზი შეასრულა და მეორეს მოსლას ელოდება, ის ის სადარაჯოზეა ალაჰის კმაყოფილების სადარაჯოზე. იმას უდარაჯებს რომ ალაჰის კმაყოფილება საიდან მოიპოვებ, როგორ მოიპოვებ. შუაუნალიჩათ უსლამობა ზანა আল্লাহ সুমা কোফিলবা আমাশিয়া নামাজশিয়া নামাজে গুলিত মিجاჭুলোবাশি একটি নামাজই ইলোছা მეორეს ველოდება რო ის და მოვდეს და ისიც ვიলোцо বুখারী და মুসলিমি আবু হুরাইরাসგან রাদিয়াল্লাহু আন আল্লাহি শুআলা আলাইহি সাল্লাতু ওয়া সালামის შემდეგ citoყვს გადმოგცემს মেন সামে رمضان ইমানেন ওয়احتিসაბিন غફર له ما تقدم من ذنبه উইন্স رمضان সিমარხავს რწმენითა და საზღაურის მოლოდინით ანუ სწამს რომ ეს ალლაჰის დავალება არის ალლაჰის განება არის ფარძია ჩემზე სწამს და მე როდესაც ვიმარხავ ახირეთში ჯენნეში მე ამის ძილდო მელოდება ამის მოლოდინით ასეთი რწმენითა და მოლოდინით ვინც რამაზანს იმარხავს მას არ სულში ჩადენილი სოდვები ეპატიება ومن قام رمضان إيمانا واحتسابا غفر له ما تقدم من ذنبه. ანუ რამაზანს ხთისახურებებში გაატარებს. მასაც წარსულში ჩადენილი ცოდვები ეპატიება, თუ მას ისეთს დამძენებს. ანუ მარხულობს და ხთისახურებებში ატარებს. რა თქმა უნდა ხთისახურებებში გატარება, როდესაც ხდება ასეთი ტერმინი, ეს იმას არ გულისხმობს რომ ძრში ხუთ ვახც ლოცულობს ეს ეს ბუნებრივი ეს ვალია ვალდებულება არის მისი და ამის განშე მოწმუნეს წარმოუდგენელია ამის განშე მოწმუნე იგულისხმევ ვახტის ხურებში ატარებს როდესაც არის ნათქვამი აქ იგულისხმება ნაფილი მაგალითად რამადანში თარავს ლოცულობ ჩვენ აი ეს არის ხურებში გატარება ანუ ვარძთან ერთად კიდევ ნააფილები وَمَنْ قَامَ لَيْلَةَ الْقَدْرِ إِيمَانًا وَاحْتِسَابًا غُفِرَ لَهُ مَا تَقَدَّمَ مِنْ ذَنْبِهِ داヴィნს قადირის ღმეს ღვთის სახურებებში გაატარებს მასაც ეპატიება царসুলში ჩადენილი ცოდვები ისაუ ბუხარი და მუსლიმი აბუ ჰურირა radiallahu anhi ska gadmoktsems ro allahishu wa ala sayyidatihi wa salamat wa man hajja هذا البيت فلم يرفض ولم يفسق وينس ام سخس anu sahlze saubari aks allahi sahlze kaabeze wins am sahlshi hajova sheiasurleps tawafs gaaketeps da am hajobi periodshi art sub sitqwas armotkuams art sodvas chaidens رجعه كما ولدته وامه شين itse dabrundeba rogorc dedam shobai. Sheidzleba gakvichtes kitva rom hajobaze tsasulma katsma tsudira sitqva ratom datkvas, tsudira ratom unda gaaketos. Ik ari swada swa sirtuleebi romelic mat sheidzleba adamianis nervebis moshlaga moitzvios khalkhravlobis gamo ვიღაცამ შეიძლება ფეხზე ფეხი დაგავიჯოს, ჩუსტი გაგაძროს, ვიღაცას შენ დააბიჯო, შენ მოუშალ. ასეთ დროსაც უნდა გამოვიჩინოთ მოთმინება, סברי და არ უნდა მიוცეთ შეითანს იმის საშუალება, რომ ჩვენ ცუდი სიტყვა გვათქმევდეს, ცუდად რამე გაგვაკეთებინოს. და თუ ჩვენ ამას შევძლებთ, მაშინ შუაულა ისლამის დამزانებს რომ ვინც ასეთი ფორმით حاჯობა შეასრულებს ის შინ ისე დაbrunდება თითქოს როგორიც დედა მშობა ანუ ახალშობილი ყოველი ახალშობილი უწოდველი იბადება ისლამის სწავლება ეს არის მუსლიმის საჰიჰი ჰადისთა კრებულში ამრ ბინ ალ-ას რადი Аллаჰუ ან ალლாஹი შუაულა ისლამის სალამისგან გაგდ მოქცებს ინნალ ისლამე يهدي مكان قبله وان الهجره تهدي مكان قبله وهچ ولات اسلامي აუქმებს ყველაფერს რაც მასზე წინ იყო ანუ როდესაც ადამიანი ისლამს მიიღებს ისლამზე წინანდელ ცხოვრებაში რაც იყო ყველაფერს აუქმებს ისლამი. ანუ ყველა ცოდვა მიევტევება მას. ისლამი ამავდროულად ცოდwebsაც აუქმებს და მასში არსებულ იმ სຸດ კცევებს საქციელსაც აუქმებს. თუ სქوانაერი აზროვნებით აზროვნებდა ისლამი იმას აუქმებს. ისლამის ხედვით უნდა იაზროვნოს იმან. თუ სქوانაერი მენტალიტეტი ცხოვრობდა იმას ისლამი აუქმებს. იმან უკვე ისლამის جموعური და მოკიდებულებით უნდა იცხოვროს და ასე შემდეგ ისლამი აუქმებს გადახას უსვამს ყველაფერს რაც მასზე ადრე იყო და ნოლიდან იწყებს ეს ადამიანის ცხოვრებას სუქთა ფურცელზე თავიდან იწყებს თავისი ისტორიის დაწერას و ان الهجرت تهدم ما كان قبلها ده ასვე ჰიჯრეთიც აუქმებს ყველაფერს რაც იყო მასზე ადრე ანუ ჰიჯრეთი არის, როდესაც შუამავლ ალაჰის სალათუ ესლამ სადა მივტანავ იმ დევრებს მეკकाशी შვიდობიანი თავისუფალი ცხოვრების უფლება არ მისცეს მუშრიკებმა, იძულებული გახდნენ მედინაში გადასულიყვნენ. ახალემ შვიდი გარემოს საძიებლად. და ეს ადვილი არ იყო დღეს როგორც ჩვენ კითხულობ ციგნები და თქვათ რომ შუა მავალმა და sahabeb-მა მეკკედა და დაო ეს მედინაში წავიდნენ აი ეს ადვილი არ იყო იმ ხალხმა დატოვა თავისი მთელი ცხოვრებით რაც თუ მატერიალურად რაც თუ მოუპოვებიათ. ნათესავები დატოвес. მიწები, სახლი, ქარი რაც თუ თქonda ქონება სულ ყველაფერი დატოвес და წავიდნენ. ისთვის ალლაჰის ხatir ისვის அல்லாஹ் ისკმა ყოფილიების მოსაწოებლად სხვა მეტი არაფერი არ აინტერესებდათ არც ის კარგი ცხოვრება უნდათ საკმაოდ დიდხანს მედინაში გაჭირვებულად ცხოვრობდნენ ჩამოსული مهاجرები აკტირატ олვილებაც ჩავიდნენ იქ დღეს ოღონდ ჩვენ არ შევწუხდეთ ოღონდ ჩვენს საქმეს აწყობილ საქმეს რამესაფთხე არ დაემუქროს ისლამს მე მეც ვილოცავთ არ ვილოცავთ აძვილად გუდუ ხვევთ გზიდან ალლაჰმა დაგვიფაროს მეორე პლანზე აძვილად გადავიყვანთ ისლამს იმიტომ რომ თავის შეწუხება უჭირს ადამიანს იმ საჰაბეების ვისაც არიყვა თვილი თუმცა არს ჯენნეთის მოპოვება არის აძვილი ასეთებს რომ დაუფიქრდებით იმიტომ ხვდებით რომ რატომ ალლაჰმა საუკეთესო თაობათ, სამაგალითო თაობათ, არჩია საჰაბეები. ეテ თადიში, უცი ჰადისი არის ნათქვამი რომ ალლაჰმა ჯახედა ადამიანების გულებს და ყველაზე კარგი ერთ გული და გულწრფელი მუჰამედის ﷺ გული ჰპოვა. და ის შუა მაウლათ გამოგვიგზავნა იმის შემდგომ ჩახედა ადამიანების გულებს და ყველაზე ხეირიანის საჰაბეთა გულები ჰპოვა რომლებიც ჩვენ მაგალითად დაგვიdevkitინა აი რატომ არიან საჰაბები დაფასებულები რადი Аллаჰ ანჰუმ იჯმააი და მათ ყველაფერი მეატოვეს ჰიჯრეთის დროს აღონ ისლამის წესები ਤੇ ცხოვრად وغن نامازی ელოცად თავის უფლატა ვინმეს ხელი არ შეეშალა ამიტომ შევალა ისეთ უსლამა ბზანა ჰიჯრეთი აუქმებს ყველა ცოდვებს რაც მასზე ადრე იყო ვე ان الحაჯი يهدي ما كان قبله და ასვე حجوبات მასზე წინ არსებულ ცຸດ ცຸດს აქციელს صد ويبس أوكمبس كمبس. مسلمي صحيح حديث أبو قتادة قد مكتمس. رم الله شوى موالما صلى الله عليه وسلم عرفا دا عاشورا دغيس دغيبس مرخوش سخبت كوا صيام يوم عرفة احتسب على الله أن يكفر السنة التي قبله وسنة التي بعده არაファ დღეს, араファ დღე არის ბაირა ყურბან ბაირამის წინა დღე. араファ დღეს მარხვის შესახે ალ იმედი მაქვს მე ალლაჰისგან რომ იგი ეს ამ დღის მარხვა მის წინაშე წარსული და მომავალი თითო წლის цоდვების გამფარველი იქნება. ანუ ამ цоდვების პატიების Allah hissinə də parviz mizezi iknəbə. Sababi. Ve siyamu yevmi aşurae ihtesibu alallahi en yukeffire sanetelleti qablehu. Holu aşura dğis marxwa standaq avşirabit me Allah hiskan maqs. İmedi. Allah ismin martı imedi maqs rom am dğis marxwa momavali çarsuli e, 1 e, tçlis çodvəbis patiyebis mizezi.

ხოვებით არ იყო სორგზაზე კარგი საქმების მკეთებელი თუმცა ერთ დღეს გონს მოეგო და შემდგომ დაიწყო სიკეთების კეთება ანუ კარგს კარგზას კარგი საქმეს დაადგა ამის მაგალითი გავს კაცის იმ კაცის მაგალიც كانت عليه درع ضيق رومელسازთან თაცვია ძალიან ვიწრო ჯაჭმისფერანგი. قد خنقته رومელიც მას უჭერს და ახჭობს, იმდენად ვიწროა. ثم عمل حسنه فانفككت حلقه. შემდგომ მან ერთი სიკეთე ჩაიדינה და ამ ჯაჭვისფერანგის ერთი რგოლი გაწყდა. ცოტა უფრო მოიშვა. ثم عمل حسنه اخرى فان فكت اخرى شمدغم كدهwerti sikete chaidina kidewerti rgoligaqda amjajvis hatta yakhruja ila al-ardi da am gwarat tandatan tandatan tanda tanda gatavisupda anu shu amawal alihi salatu wa salam ma sodvebi chveni sodvebi sheadara şey რაჭვის ბერანგს რომელიც მოჭავს ადამიანს, რომელიც აღჭობს ადამიანს და ამისგან რით გათავისუფდება კეთილი საქმეების კეთებით, აიბადეთებით, намаზის ლოცვით, თევბეს კეთებით. თითქოს თითო რგოლი QCD-ა თანდანთან და იშვებს ადამიანი თავისუფდება. მისი სული თავისუფდება შებოჭილობისგან წოდებით შებოჭილობისგან თავისუფლება მისისული და ბოლოს მთლიანად განთავისუფლება და მოიწოებს სული ეს სიმშვიდეს უზენაესმა ალлахმა სუბხანუ ותაალამ ყველა ჩვენგანს ნასები გვყოს კეთილი საქმეების კეთება ალლாஹი რომ კმაყოფილი იქნება ისეთი საქმეების კეთება ნასები გვყოს და კვლავ ჩვენგანე გაგვათავის უფロス წარსულში ჩადენილი სწავლებისგან. ალхамდულილლაჰი რაბილ ആലმინ. ას-სალათ უს-სალამ უალა რასულინა მუჰამედინ უალა ალიჰი უა აჰსაბიჰი აჯმაईन. თუ მოგწონთ ისლამის სკოლას ვიდეოები, გამოიწერეთ ჩვენი არხი, გააქტიურეთ სიახლეების მაუწყებელი ზარი და იყავით ჩვენთან ერთად. ერთად შევისწავლოთ ისლამი